საქალაქო სასამართლოში კი დღეს ბაჩო ახალაიას საქმის მოსმენა გაგრძელდა. ახალი ბრალის წარდგენის შემდეგ სასამართლოზე უკვე მოწმეებს კითხავენ. ჩემი კოლეგა ბელა ზაქაიძე მუშაობს ამ თემაზე, ის ადევნებს თვალყურს და განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. ნავთლუღის სპეცოპერაციასთან დაკავშირებით მოწმეების დაკითხვა მიმდინარეობს. დღევანდელ პროცესზე იკითხებიან მოწმეები, ყოფილი პატიმრები, რომლებიც ჩვენებას ბაჩო ახალაიას წინააღმდეგ აძლევენ, როგორც ყოფილი პატიმრები თავიანთ ჩვენებაში ყვებიან. 2006 წლის იანვარში, როდესაც ნავთლუღში სპეცოპერაცია მიმდინარეობდა, პარალელურად საშიელ აღსრულების დაწესებულებაში, როდესაც დეპარტამენტის უფროსი ბაჩო ახალაია იყო, ახალაიას მხრიდან ადგილი ჰქონდა პატიმრების გაქცევის პროვოცირებას. ამ მიზნით საშიელ აღსრულების დაწესებულებაში შევიდა სპეცრაზმი და სპეცრაზმის თანამშრომლებმა ისინი სასტიკად სცემეს და აწამეს. ორგანიზებას კი ბაჩო ახალაია და მეგის ქარდავა უწევდნენ. პატიმრები საკუთარ ჩვენებაში წამების და ცემის დეტალებს იხსენებენ. ისინი ამბობენ, რომ ხედავდნენ ბაჩო ახალაია მათი ლიკვიდაციის ბრძანებას როგორ გასცემდა. პატიმრების ჩვენებებმა გამოიწვია ახალაიას პროტესტი და ახალაიას გაღიზიანება. ახალაიამ პატიმრების ჩვენების სინამდვილე ეჭვქვეშ დააყენა და აღნიშნა, რომ თუ კი ეს ჩვენებები ნამდვილია, მაშინ პატიმრები ცოცხლები აღარ უნდა იყვნენ, თუ კი ლიკვიდაციის ბრძანება მან გასცა. ბაჩო ახალაია ასევე დაინტერესდა მოწმეები, ყოფილი პატიმრები სცემდნენ თუ არა პატივს კანონიერ ქურდებს. ერთ-ერთმა მოწმემ ამ შეკითხვაზე განაცხადა, რომ ადამიანურად, როგორც ადამიანებს, კანონიერ ქურდებს პატივს სცემდა. გაგვაყენეს, გაგვხატეს ტანზე. ამასობაში მერე ჩაბყარეს ისე ვარმუკაში ტიტულები. უკნიდან მეგის ქარდავა მიტყავს და მერე კიდე სპეცნაზი. ამასობაში კიდე ბაჩო ახალაია რაღაცეებს იძახდა, რომელიც ეს რაღაცეები იყო, რომ რაღაც იარაღები დაუყარეთ, მოკალით და ეგეთ რაღაცეებს იტყვის და მართლა სპეცნაზი მაგრამ ასე გვიტყავდა გამწარებით. ქურდებს პატივს ცემ? როგორ? ქურდებს პატივს ცემ? ქურდებს ეხლა ისეთ შეკითხვას მეუბნები, რომ ქურდებს პატივს ცემ, რა შეკითხვა, ვერ გავიგე. ადამიანები არ არიან? მე როგორც ადამიანი ისე ვცემ პატივს. როგორც ადამიანი. ხო არ ჩაიცუცკებოდი? არა ხო, არა და მე გეკითხები ქურდებს. ხო, როგორც ადამიანი კი. დავიწყებთ ამ დანიშნულების ჩაცმა, ჩავიცვით თუ არა ვარუნკას დაიძრა სადღაც რამოდენიმე წამში რაც მოვასარით ამის ჩაცმა და გაჩერდა ეს ვარუნკა ისევ. ნუ აყენენ კედელთან და კიდევ ხელ თავიდა თქვენ მიგითხრათ ჩაიცვითო. ბატონმა ბაჩომ თქვენ მიგითხრათ ჩაიცვით თქვენი ასე და ისე უშვერი სიტყვები და ხელი თავიდან დაგვესიეს უღველად. კანონიერი ქურდების, აი როგორც თქვენ ამბობთ, რომელსაც პატივს ცემთ. რაიმე სახის მათ მიერ თქვენდანვე რაიმე სახის თხოვნას დააკმაყოფილებთ? ეგეთი შემთხვევა არ მქონია. პატივს ვცემ. მიღებული აქვს ასე. შენ რო გისმენ რომ საჭმელი არ გიჭამიათ, ან საჭმელი არ ქონია, მკვდარი უნდა იყო. მოიგე ვიყავ. კი, როგორც ესე იგი მკვდარი ვიყავ, გადამიყვანეს სასწრაფოდ თბილისის მართლა ერთი წამით კაცო, რაღაც ფილოსოფია ნუ კამათში შედის ბრალდებული მოწმე. რომ მითხარი, მითო გითხრა. რა მონოზე ხარ? მას აი შენ მგონია სპეცნაზმი გახდი.